ვიქნები წინააღმდეგ. მაინც ვიქნები, მე პირადად ვიქნები წინააღმდეგი დაბურღვისაც, აი დავდგები და არ გასაგებია. ხო და ამაშია, გესმის, ამაშია, ხო ჩვენ თუ გვინდა ხო ხალხი გეუბნება რომ მე ფულის პარგავ ამითო შენ წინააღმდეგი კერძო კომპანიის ინტერესი, ჩემი ინტერესი არა. ავიგე, მაგრამ გაბურღვა შენ რას გაზარალებს ამ შემთხვევაში? იმას მაზარალებს, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ. რას გაზარალებს? ამის ერთი წამით რა, იმას მაზარალებს, რომ სოფელი რაც არ უნდა, იმას ვაკეთებ და არ გავაკეთებ. ის არ უნდა რომ გაიბურღოს. გარდა იმისა, აქ ვიცაა ხალხი შეკრებილი. წინააღმდეგობა არის იმაში, რომ არ აშენდეს ეს. საერთოდ არც კვლევა არ ჩატარდა, საერთოდ ეს არ გვინდა და ადამიანები გეუბნები, ხო და არ გვინდა, მაგას გეუბნები, არ გვინდა, ვიცი. ხო და აბა თუ არ გვინდა გაბურღვა რა ადამიანები გეუბნებიან რომ გამოხმეტო ხო ლაპარაკობს ადამიანები გეუბნებიან რომ მე სახელმწიფოსთან მივალ და ვიტყვი ხო მე ჩავატარე კვლევა ეს დადებითია თუ უარყოფითია შთარდება თემა თუ დადებითია ხალხი არის წინააღმდეგი მაგრამ მე შენთან ჯარიმას აღარ წავიღებ და დამიბრუნე ჩემი ისა ჯარიმას დააკისრებ თუ არა სახელმწიფო კერძო კომპანიას ეს არის კერძო კომპანიის პრობლემა მაგრამ ორი პოზიცია აქა ჩვენ ვამბობთ სოფლის პოზიციას რომ გესი არ გვინდა აქედან გამომდინარე არც კვლევას აქვს აზრი და არც არაფერი სამუშაო ჩატარებას და იმ ხალხის გარდა ვინც აქ არის შეკრებილი არის კიდე სოფლის უმრავლესობა რომელიც ცხოვრობს ზოგი თბილისში ზოგი ბათუმში ყველა არის კატეგორიული წინააღმდეგი ამ საქმის და ეს საქმე არ გამოვა აქედან გამომდინარე კვლევასაც აზრი არ არ ვეწინააღმდეგებთ ეს იქნა განხილული თქვენ რომ გამოხვედით დარბაზიდან და იმჟელეთ ამას ისე უწახვალთ მეთქი ამას იმჟელეთ ეხლა თავიდან ახლა რამდენი თუ არ უგაბურღავთ აზრი არა აზრი არა ორი ბურგის გაკეთებაო ახლა ხო შეიძლებოდა ახლა რომ მოუყარეთ ამ თავს თქვენ ხო იქნა დამაჯერებელი.